საქართველოს პრეზიდენტმა ბათუმის პიაცაზე მდებარე ბუტიკს სასტუმრო გახსნა მიხეილ სააკაშვილმა ახალი სასტუმრო დაათვალიერა და მომსახურე პერსონალსაც გაესაუბრა. ქვეყნის პირველმა პირმა ქალაქში მიმდინარე და განხორციელებულ ინფრასტრუქტურულ პროექტებზეც გაამახვილა ყურადღება და განაცხადა, რომ ეტაპობრივად რეაბილიტაციის პროცესი ბათუმის ყველა ქუჩაზე დაიწყება. საქართველოს პრეზიდენტი საუბრისას სამომავლო პროექტებსაც შეეხო და საქართველოს აღმშენებლობის თემაზე ისაუბრა. მისი თქმით, თითოეულ ახალ პროექტს ეკონომიკური დატვირთვა აქვს და მოსახლეობის კეთილდღეობას ემსახურება. ხანდახან ხალხი წეს ეს რაღაცებს, რომ აი რაც ამ ამბანის კოშკი დაგიჯდათ, რაც დაგიჯდათ ქუთაისში პარლამენტი, რაც დაგიჯდათ ეს ახალციხის რაბათი, არ ჯობდა ეს ფული დაგეხარჯათ, დაგერიგებიათ ხალხისთვის, ან ყველა სოფელში დაგედოთ მაგალითად გზა. და მე მინდა პირდაპირ ყველას უპასუხო, როგორც არის ამ ბათუმზე ხშირად ამბობენ, რომ აი ნახე იქ ლამაზია და ბათუმის შიგნით ნახე კიდე რამდენი ბარაკია, რამდენი უბედურება, რამდენი დაუგებელი გზა და შემდეგ და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა სწორია. მაგრამ მე მინდა უთხრა ადამიანებს, რომ ყველაზე მოუთმენელი ვარ მე. ჩვენი მისაბოლო მიზანი, რა თქმა უნდა, არის ყველა ადამიანს გაუკეთოთ და ყველა ადამიანი ამოიღოთ გაჭირებდა. მაგრამ ჩვენ ხო ნავთობის და გაზის საბადოებზე არ ვსივართ, ჩემო თანამემამულე. ქართული ავეჯი, ქართული წარმოება, ქართული მუშები, ქართველი ფლობელი. და თელის ხაპრები, რომ ყველაფერი უცხოელი მაინდეს და ოი მე უცხოელებს მუშაობ. ეს უცხოელებს ხო კაფაც გიხდეს და მაგრამ ქართული ფლობელი. და ქართული საწარმო და ქართველი დასაქმებულები და ქართული პროდუქცია საიმპორტოც და როგორც შიგდა გამოსაყენებელი და უცხოეთში გამოსაყენებელი იმასთვის ვისაც არაფრის დანახვა და გაგონება არ უნდა ყველაფერი არის ქართული